მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგცით აი ესეთი საჯარო, ტაროს საჯარო გაშლები. თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. ვინ ვარ მე მისთვის და როგორი ვარ? ვინ ვარ და როგორი ვარ მისთვის აი ეს? ხოდით ნახოთ, აბა ჯერ ნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. Taro ლატარის პრინციპით მუშაობს, შეგახსენებთ უბრალოდ. Taro მუშაობს ლატარის პრინციპით და კონკრეტული ადამიანის ინფორმაციას განმოგვცემს. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, დარჩით ვიდეოს უყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. პირველი ვარიანტისთვის. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენთვის ეს ურთიერთობა არის ძვირფასი, ჩემო კარგო. ეს არის ნამდვილი ღვთისმადლი. და თქვენ ამ ურთიერთობაში გრძნობთ თავს ბედნიერად. თქვენთვის ეს არის ურთიერთობაზე მეტიც. ეს არის დამხმარე, ეს არის მარჯვენა ხელი, ეს არის გვერდში მდგომი, ეს არის შემსმენელი, ეს არის საყვარელი ადამიანი, ეს არის მეგობარი და მოკლედ ყველაფერი არის ეს ადამიანი თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში. როიტყვენ სამყარო საჩუქარია. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენ გაღმერთებთ ეს ადამიანი. მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხართ თქვენ. თქვენი იმპულსები, თქვენი ტელეპათიურად თქვენი ენერგიები მას ის მოძრაობაში მოყავს, გესმის, ისე მოქმედებს, აი დისტანციურადაც კი მოქმედებს. არ ქონიათ ესეთი შემთხვევა, რომ დაუშვათ დალაპარაკება გდომებიათ და მას უფრო ადრე დაურეკია თქვენთან, რამდენიმე წამით ადრე. აი ასეთი რაღაცები თქვენ ხდება თქვენ შორის. გრძნობები თქვენ შორის ორივეს. როგორი გრძნობები გაქვთ? გრძნობები არის ძალიან დიდი. გრძნობები არის დიდი, ჩემო კარგებო, დიდი ენერგეტიკა ტრიალებს აი ამ გრძნობებში. მაგრამ რა ხდება, იცით? უკან დახევა რომელიღაცის მხრიდან, რომელიღაცა თითქოს არ უნდა გასერიოზულება ამ ურთიერთობის, რომელიღაცა თავს იკავებს. ვნახოთ, რა მიზეზი შეიძლება იყოს ეს. რა მიზეზი შეიძლება იყოს ეს? ზოგადად ეს ურთიერთობა თავიდანვე არ უნდა დაწყებულიყო, თავიდანვე. მაგრამ ვინაიდან მოხდა, ალბათ ესეა საჭირო სამყარომ, ესე ჩათვალა საჭიროდ. ეს იყო თქვენი ნაბიჯი, ძალიან ისეთი მიამიტი, ძალიან სუფთასულის ადამიანის მიერ გადადგმული ნაბიჯი ამ ურთიერთობაში, რომ შეაბიჯეთ. მაგრამ ვინაიდან ახლა აღმოჩნდით, ახლა რას იზავთ? თქვენ ორივე ძალიან კარგად გრძნობთ თავს. სადამდე მიგიყვანთ აი ეს ნაბიჯები ამ ურთიერთობაში, ვნახოთ აბა. სადამდე მიგიყვანთ? აქ როგორც ჩანს, მესამე პიროვნება ჩანს ქალბატონის სახით, რომელიც ძალიან ისე თითქოს აფუჭებს ამ ურთიერთობას, კლიმატს ცვლის, კლიმატს. შემდეგ ამ პიროვნებას შეუძლია თქვენი დაშორებაც კი. ძლიერი პიროვნება ქალბატონის სახით, შეიძლება სიტუაციაც იყოს ეს. სიტუაცია შეიქმნება თქვენს ურთიერთობაში ისეთი, რომელიც ძალიან უარყოფითად იმოქმედებს თქვენზე. ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ, ჩემო კარგებო, იმიტომ რომ ეს პიროვნება ძალიან ძლიერი ფიგურაა აი ამ ურთიერთობაში და მას შეუძლია ყველაფერი ყირაზე დააყენოს. მოდით ვნახოთ, როცა ძლიერია გრძნობა, მას ვერაფერი ვერ მოერევა, ხო ესეა? ვნახოთ აბა თქვენი გრძნობის სიძლიერე. თქვენი გრძნობის სიძლიერე არის ძალიან ძლიერი. აი ნახეთ, ტუზი, კვერთხების ტუზი. თქვენ გაკავშირეთ ძლიერი გრძნობა ერთმანეთთან. თქვენ ვერაფერი ვერ დაგაშორებთ. ეხლა რა მაინტერესებს, იცით? თქვენ როგორი ადამიანი ხართ მის თვალში? როგორი ადამიანი ხართ მის თვალში? აი ნახეთ, თქვენ ხართ ამომავალი მზე, ასე ვთქვათ, რომ დაგინახავთ, ხო? რომ დაგინახავთ, აი თქვენ სახე გაუნათდება, გული გაუნათდება,
impulsebi, ragaza uchkepteba, ase vtkat ragaza is iskhli udugdeba tkvens danakhvaze da ai aseti ragatsebi. Tkven zalyan mishnolovani khart mistvis zalyan. Aba rogor rogor ikneba es pirovneba utkvenot. Utkvenot rogor ikneba. Ეს ურთიერთობა მოიაზრება ოჯახის შექმნასთან. Უთქვენოდ რა თქმა უნდა ეს პიროვნება, აბა როგორ იქნება ვნახოთ. Უთქვენოდ ეს პიროვნება იქნება ძალიან ცუდად, იმიტომ რომ აი კოშკი ამოვიდა. Ძალიან ცუდად იქნება და ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით მასთან. Მას ძალიან ფაქიზი სული აქვს, ასე ვთქვათ, ფაქიზი. Is მას გაუჭირდება ამ ურთიერთობის რღვევასთან დაკავშირებული აი ამ ემოციების გადალახვა. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Ну, პრინციპში აქ ამოვიდა ოჯახის შექმნა. Აი მისი სურვილია, მისი სურვილი, აბა საით იყურება, აქეთ ვნახოთ. Მისი სურვილია რომ თქვენ იყოთ ერთად და ერთგარსაც ამოვიღებ. Მისი სურვილია თქვენთან ყოფნა. Სულ. Აი ნახეთ, აი ამ ურთიერთობიდან ამ პირველი ვარიანტიდან შემიძლია ამოვიღო იღბლიანი არკანები. ეს და ეს. Rad შეეხება აი ამ ერთგვარი პროგრამა რო შევადგინოთ, ხო? Პროგრამა, რომელიც ეხება თქვენს ურთიერთობას. Აი ნახეთ, სამი არკანი, თქვენს დაოჯახებას, თქვენს ერთად ყოფნას. აი ესე გამოიყურება ეს სამი არკანი. დასკრინეთ და შეინახეთ თქვენს მობილურებში, რომ აი ამ პროგრამამ იმუშაოს აი ამ მიმართულებით. ვისაც უნდა რომ აი ესე მოხდეს კონკრეტულ ადამიანთან. ეს იყო პირველი ვარიანტი. Რა შეიძლება მეორე ვარიანტს ნახოთ, აბა მეორე ვარიანტი. Რა ინფორმაცია მეორე ვარიანტისთვის. Პირველი ვარიანტი ძალიან კარგი, უმშვიდობიანი, ბედნიერი. მეორე ვარიანტი, ვინ ვარ და როგორი ვარ მისთვის. ვინ ვარ და როგორი ვარ მისთვის. Როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. ეს არის ორი ადამიანის ურთიერთობა, ეს არის ერთგვარი ალქიმია, როცა გრძნობებს უცვლიან ერთმანეთს ადამიანები. ფაქტიურად ემოციები, რომელიც ასოცირდება სულთან. ორი დამოუკიდებელი სული, ორი შეყვარებული ადამიანი ერთმანეთთან აი ესეთ რომანტიულ, ესეთ ჰარმონიულ ურთიერთობაშია და სხვადასხვაგვარი განვითარებადი ურთიერთობა და ღვთისმიერ ხელდასმული ურთიერთობა. თუმცა სიმყარე მისი მაინც და მაინც არ ჩანს, იმიტომ რომ ეს უფრო ემოციებზე აგებული ურთიერთობა, ემოციებზე. Აბა ნახოთ, როგორ განვითარდება. ესე იგი, თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს ურთიერთობა ისე იქნება, ისე წარიმართება, როგორც თქვენ გინდათ. იმიტომ რომ თქვენს თავში ხართ დარწმუნებული, არც ეჭვიანობთ, არც არაფერი. Აბა ვნახოთ მისი გრძნობები. მისი გრძნობებიც მიმართულია მხოლოდ ერთი მიზნისკენ, რომ თქვენ იყოთ ერთად. რასასწაულია მართლაც, რომ თქვენ იყოთ ერთად. Აბა მოდით, ხელშემწყობი ფაქტორები. ხელშემწყობი ფაქტორები, ეს რას ნიშნავს? Მე მგონი, აი ეს თქვენს ცხოვრებაში, იცით, რაღაცა სიტუაცია თითქოს ისეთი, რომ აი ამ პიროვნებას უნდა რომ თქვენ გიხსნათ, იცით, აი ამ სიტუაციიდან. გარკვეული სიტუაციიდან დასახსნელად
ღმერთმა მოგიგზავნათ ეს პიროვნება, რაღაც აი ესეთი რაღაც სიტუაცია. ეს გადის თქვენი ცხოვრებიდან და სხვათა შორის აი ეს გიქმნით დიდ დისკომფორტს. Თქვენ ამ პიროვნებასთან ხართ აი ძალიან ცუდ სიტუაციაში. Აქედან მოდის თქვენი მისამართით ძალიან ცუდი, მძიმე სიტუაცია. Და ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. Აი ჩემოკაკულ ტუზის მონეტები ამოვიდა. Თქვენ გაქვთ შანსი და იცით, მინდა გითხრათ, რომ აი ეს ურთიერთობა თქვენ გეხმარებათ, რომ თქვენ დააღწიოთ თავი აი ამ გამოვალ სიტუაციას. Და ბოლოს, ვინ ხართ თქვენ ამ პიროვნებისთვის? Თქვენ ხართ ყველაფერი, თქვენ ხართ ძალა, თქვენ ხართ რწმენა ამისთვის, თქვენ ხართ ღონე, თქვენ ხართ ენერგია, თქვენ ხართ სიყვარული და არ ვიცი ყველაფერი. Რაც კი შეიძლება ადამიანისთვის, აი როგორც სასიცოცხლოდ იყოს საჭირო, ხო? სასიცოცხლოდ ენერგია ხართ თქვენ ენერგია ამ პიროვნებისთვის. Აი ნახეთ, ეს პიროვნება ჩანს, თქვენ ჩანხართ, თქვენ უბრალოდ თქვენ ჩანხართ აქ მაყოფილი. იცით რა არის, მინდა გითხრათ რომ თქვენ არც ისეთი სუსტი ადამიანი არ ახართ და რატო გიჭირთ აი ამ სიტუაციიდან თავის დაღწევა. აი აქ დესტრუქციული ძალების მსხვერპლი ხართ ფაქტიურად და თქვენი შემოჯარული აი ირგვლივ რაღაც ისეთი სიტუაციაში ხართ და ნუგეშინიათ აი ეს ახალი სიტუაცია, ეს პიროვნება თქვენ გიხსნით აი ამ სიტუაციიდან, აი ამ მამაკაცის ამ რისხანებისგან, აი ამ აგრესიისგან გიხსნით. Შემდეგ, როგორ ხედავთ თქვენ ახალ სხვა პიროვნებასთან, როგორ ხედავთ? Აი ნახეთ, როგორ ხედავთ, რასაც წაულია შეკითხვის დასმა და პირდაპირ აი თვითონვე ამოდის ესეთი შინაარსის არგანები. Აი ნახეთ, როგორ ხედავთ თქვენ შეყვარებულები, ორი ადამიანი, ორი შეყვარებული, მამაკაცის მხრიდან უფრო მოდის ეს მამაკაცი, როგორც მფარველი, ისე მოგევლინებათ თქვენ ცხოვრებაში. Მაგრამ რა არის, იცით, დისტანცია თქვენ შორის. Აი ეს არის ბარიერი თქვენ შორის, იცით, რომ დისტანცია. რაღაც პროცესები უნდა გადალახოთ თქვენ, რომ მიუახლოვდეთ ერთმანეთს. Რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა ცვლილებები უნდა მოხდეს. რაღაცა დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ, რა დეკორაციებია ეს, რას ხედავს? დეკორაციების პერიოდი. ჩემო კარგო, თქვენ გამოდიხართ კოშმარიდან და ნუგეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი, აი ეს ცუდი რჩება წარსულში და თქვენ გელოდებათ მშვენიერი, კარგი, რომანტიული სიყვარულით სავსე ნათელი მომავალი. Მოდით ვნახოთ ეს ნათელი მომავალი, როგორ ხედავს ამ ნათელ მომავალს. ნათელი მომავალი. თუმცა ინერციით მოყვებათ თქვენ ეს ასე ადვილად არ გავა ეს სიტუაცია თქვენგან, ეს მტკივნეული სიტუაცია. Კიდე რაღაცა პერიოდი დარჩება და პრობლემებსაც შეგიქმნით აი ამ პიროვნებისგან, აი ეს პიროვნება ადვილად არ გავა თქვენი ცხოვრებიდან. Და მის ნაცვლად საბოლოოდ დაისადგურებს თქვენ ცხოვრებაში აი ესეთი, ალბათ ისევ ამ პიროვნებაზეა საუბარი, აი ეს საკმაოდ ძლიერი პიროვნება საკუთარ გრძნობებში და საკუთარ თავში დარწმუნებული ადამიანი იცის, ვინ შეუყვარდა. Და ვნახოთ კიდე ბოლოს პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის. ბადლობა ღმერთს, რასასწაული ინფორმაცია მოდის ვიღაცის ინფორმაციას კითხულობს ტარო. იღბალი, ბედის ბორბალი, ეს არის თქვენი ბედი. ეს არის თქვენი ბედი. ესე იგი, ბევრი წვალების, ბევრი ცრემლების, ბევრი ნერვიულობის შემდეგ, როგორც იქნა თქვენ ცხოვრებაში, ისადგურებს სიმშვიდე. აბა ვნახოთ სიმშვიდეს, როგორ ხედავს სიმშვიდის პერსპექტივა. დრო და დრო იჩენს ხოლმე ეს პიროვნება თავს. რაღაცა გაკავშირებთ თქვენ ამ პიროვნებასთან, რომ ბოლომდე ვერ გადის ეს პიროვნება ბოლომდე თქვენი ცხოვრებიდან.
Da, ai tkveni sulierim dgomareoba, mai ți perspectiva și rogor hedas. Tkveni sulierim dgomareoba, iți traris, ragaț, iți alga modist, alga pozitivuri, bednirebis, alga modist, romelit, sagat gace rebulia, de tkveni amazgord znoptrom modist, tkveni genicit, tkveni amazgord znoptrom, unda mogi ahlovdet, romi sari tkveni, da sadgat sari titkos gace edili. Da, în așa perspectiva rom este alhat kventan moaxtes. Perspectiva ai nahet. Perspectiva rom este alhat kventan moaxtes. Ce mukago moaxtes. Auzi lebat moaxtes. Este alhat kventan moaxtes. Dam sahurepuli. Bednireba. Romulsat kven im sahurept. Ai kvents. Am uhoidit tkvenc, rogorc imperatrița, dedopali. Ez khart tkven. Tkveni damtsavi gasaghebi, romelis tkven gitsavt, negativuri energiebisgan, destrukciuli zalebisgan. Ez ari tkveni bunebrivi damtsavi. Ai eseti iqo meore varianti da gamokhvatet tkveni madlieriba, da like-et video. Vigațaze rezonirte pot aici informația, vigațaze ara, este cuentiton, mi-e hutebit albat vizitați visa obre. Minda gisurot bednieri baceam vtelu batak argat opna. Personalul ataros cartis gașlis psurul tatui și gaxenet ce îmi telefonis numers. Hutiți hrați hra, hutiși vidi, sami, otri sami. Vime urăb hutiți hrați hra, hutiși vidi, sami, otri sami. Dami reget, dami mesiget. Tkventvis gavshalot taro da miigebt pasukhebs im konkretul shekitkhvebze ra shekitkhvebsats davusvalt tken taros videos kvemot mititebulia is aplikatsiebi sadats mokhteba chveni gasaubreba personalura taros gashla videos aris sashualebit dagirekat im dros im droze im saatze da im droze rotsa chven shevtaqtebit ai im droze aseti momsakhurebari fasiani. Da, ai am informația, s-o copiradat, mugahse neft, minda gisurot, ciamteloba, bednireba, argat copnada, hutis parveloba, conodet, momovac, șehoi, dramte.